მართალია ეს აღმოჩნდა ბორდი სკოლის ტერიტორიაზე, იცით რომ უბანი გახსნილია მესამე საჯარო სკოლის ტერიტორიაზე და შესაბამისად ბილბორდები აღმოჩნდა იქენა გამომდინარე რომ ტროტუარი კეთება, მიმდინარეობს სამეცნიერო სამუშაოები. თავდაპირველად ნამდვილად გვეგონა რომ ეს იყო სიებისთვის განკუთვნილი, შემომიტანეთ, მაგრამ იქენა გამომდინარე რომ მიხედავთ ეხლა არის ქვიშა ღორღი დაყრილი, მუშაობდა ტრაქტორი, გავარჩიეთ დროებით აქ რომ როგორც კი ფილაქანები დაიგება, გავიტანდით ისევლე რომ ხელმისაწვდომი ყოფილიყო ყველა პარტიისათვის, როგორც გითხეს რომ ეს იყო სარეკლამო ბილბორდი განკუთვნილი ყველა პარტიისათვის. შესაბამისად ეხლა ხედავთ რომ მოსულია ჭიშკრამდე ეს ფილაქანები და ალბათ დღის ბოლოსათვის ეს ბილბორდები გავაკეთებთ. გუშინ საღამოთი რომ წავედი. არანაირი პლაკატი არ იყო გაკრული და შესაბამისად დღეს მაგას თქვენთან შეუთანხმებლად მოვიდნენ და გააკრენ, ხო? მე ნამდვილად არ მინდა გასული ვიყავი მე პირად საქმეში, ნამდვილად არ მინახია ვინ გააკრა. ეს ბილბორდები იყო არის უკვე მეორე დღე აქ, მაგრამ დღეს ნახეთ დილით რო გაკრული იყო ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო პლაკატები, რაც ჩავთვალე ნიშნად იმისა, რომ გადამერეკა ოლქში და გაეკეთებინა რეაგირება ამ ფაქტზე. ჩამოიღებს და ახალაფერი უნდა მიხდეს, კაც მო არის თუ რა უბა. Ну, винмес ан დაეზიანებია და რაღაცა, ამიტომ საღამოს საათები, სამუშაო საათების შემდეგ შეგქონდა და დილით გამოგქონდა და ეხლა რადგან შენიშვნა არის, ამ წუთში ვამაგრებთ.